Kanka diyor ki maksadım bitmiyor da çıkalım şimdi. Ragaz headset. Rahilas kalkıp GTA San Andreas'ı soğundu. Mobil web'se, tablet web'se daha ise şimdi kola device web'se ესე იგი დავიწყეთ თამაში, თუ რასაც ვეძახით. ეხლა ვარ ჩიპით. ეხლა განახებთ თუ როგორია მაპი. ძალიან დიდი მაპია, ზუსტად იგივეა როგორც სან ანდრეასში, ოღონდ რომელიც კომპიუტერზე. ეხლა ავი დაგჭირდები მოწვეზე, პონტ კონსოლსა და ხოლმე წავა. აი ასე შეგვიძლია ჩვენ შევასრულოთ პოლიცია გახვდეთ და შევასრულოთ მისიები, მაგრამ ამჯერად არ მინდა. ეხლა შევასკრი, ეს კაია. კაია რა, ნახეთ როგორ და შეცდომა. პოლიციაც მომდევს თან, მაგრამ ერთ ვარსკვლავზეა და ერთი ვარსკვლავი არა ისეც საში. ეხლა ქავალ და გადავხტები. აი გადავხტი. შევასკრია ეს უკედელს, არა უშავს. შევასკრი კიდევ გადავხტი და აი ეს ვარსკვლავი, რომელიც აქვს პოლიციას ერთი ვარსკვლავით. ლავინის სიმ კარგად აიმნაშას. ახი აი როგორ გარბიან. ეს კარგი მანქანაა. ასევე არის შეგიძლია შეიტაქსა კიდევაც. გამამჯერად არ მინდა. აი სულ არის ორნაირი ტაქსი, ერთი უფრო ძველი, ერთი რაღაც ახალი. ეს უფრო ახალია და ეს უფრო მოწოს. დავაწყობთ აი ავტომობილის ნიშანს და ჩავჯდებით. და დავწყებთ ტაქსის დავას, ასე ვთქვა. დავაი დავწყეთ. აი დავაჭრეთ, ტაქსი დრაივერი გახვდით. აი აქ მომდა, აი გოსუნდა საწაყო. დელისემდე ხუთლარი წყვისვათ. Look for a fair ეს დაწერა. აი ერთი ვარსკვლავი მაინც აქვს პოლიცია და დამიყვანო დანიშნულების ადგილამდე. სადაც მოუჭრით რაღაც გზებს საფაცავე იგეთ პონჩი. მივასწრო. ვიდეო მიდოს, ეს ახლა სწრაფად ვიდეო წამდა მოს. შევასკდი. აი, დაშლების ადგილიც აქ. აი აი ეს არის დანიშნულების ადგილი, მოყვანოთ გოგო ჩავუშვით და გავუდგეთ გზას. აღარ მინდა ტაქსისტობა, ისე და ახლა სუმოვჭით $30 ავიღე. ასევე საჭირო აქ ძალიან ფული, რადგან ფული ხედულობ აქ ყველაფერს, თქვენ რაც გინდა მედულობ სახლებს და ტანსაცმებს რა ყველაფერს ასეც გინდა. ეს არის სხვა რეჟიმი, როგორც გინდა მართულ ეს ისე თქვენ ისა კამერა, მაგრამ მე მოწეს. აი კამერის ნიშანით შეგიძლია შეცვლა ასევე. ეხლა ვხედავთ, სადაც დრო წერია 17:55, ეგ არის რამდენი ხანი თამაშობში. ეს ძე არის მისია და რავი რა. საკმაოდ კარგი თამაშია და ითამაშეთ თუ გინდა. ეხლა აუყერავდი. პოლიციაც მომწევს, ახლა განახებ თუ გიჭერს პოლიცია. გადავდის. დავარდქა უკალი, ხა? უკალი.
კაც ტიხლა დამიჭირავს. აი ეს დამიჭირეს თქმის აი პოსტით ეს უნდა გიდაჭიხა და დაგეხარა მაგათ ბოჭი. So ხლა რაღაცა ძალიან დიდ ხანს ქებაზება ათქილა ბაზება. Reality და მერა დაიკიდე რა ეს თუნა წაიკითხა რა ასეთზე. გამოგიშვიდა რაღაცები. Sales, she was iPhone mouse, a clash of all. Policia, she is a root cut. I'll have some stuff come over the big. Actual horses, let's say, little bot. Mom, I will select to be gay. The social opportunity, what the I watch when my state. Da ეს რასკოს ამინა დავარტყი თუ არა აუცილე ჩავალოთ აი არ ახსავი რადგან არა მაქ ჩავედი იარაიც და პოლიცია გეჩნო მაქის დედაც like აქ თუ ჩამოვლენ არავინ არ აბრუნია ვიყო მაგრამ რადგან მაქ ქარიან ზუსტად ვერ ვარ ტყმეზაში აი ავიღე კიდე ბრონი აქ არის და წავალ წავედი გავედი პოლიციდან ახლა რა თქმა უნდა კიდე გამოყვებიან პოლიციელები აი მე კაი მანქანას აღარ აი მაგალითად აი ამას მოტოციკლს საპონცნელი სამართავია მოტოციკლი მანქანასთან შედარებით, მაგრამ არა უშავს წავალ მაინც ეს რა მოხდა. შევას კნეკლევ კატოვარდე გავეხლე ჩი გავაპლე ყველავი რაც გინდა დაარქვით. ვისვრი რა ვისაც მოხდება მოხდება. ეხლა იაქავალ რავი რაღაც კარგი ჩანს. ასე შეგვიძლია თქვენ თაზე სერვისას დისმის დავაწყობით. არაფერი თქვენ პრობლემა არა. ეს თქვენ არ შეგაწყვეტთ მან საერთო iPhone-ში არ მიდის კარტა. აღარაც გავეპლახე. ხვე უკვე დარყვე. აი ეს წითელიში თქვენ შეგვიძლია თქვენ ნახოთ ესე. თუსად სად გინდათ რომ მიხვიდეთ? ხლა ვარ პლიაჟი, კამადრიც და გინდა. და ეხლა ჩავალ კანაში. და ვიფალავ და გავცხო. აი მაგით შეგვიძლია ჩაყვითოთ და შეგვიძლიათ ზვიგენები იპოვოთ და რაღაც ბონუსებით რაღაც ეგეთ მოჭი. ამით გაცურავთ რა. პოლიცია კიდევ მომწდოს, მაგრამ იარაღი მაქვს. Зато. Камера пляжи. Укалам телефон полиция. Полиция есть, ма. Кай დაუწყეთ. Ай ეს. Сენი ძალიან გავს. ესე ამათ მომს გავსები რავი. მე რავი ყავ და რაღაც რაღაც ეგ პოჩი. რონალდინიოს და რავი. შეიძლება არ გავს, მაგრამ რავი რა, ჩემ ჩვენს გავდა. აი, კერე პუჩის მანქანა თუ არ. პუჩის მანქანა საკმაოდ გამძლეა ეგეთ პუნჩი რაღაც ძლიერი და რა. ესე იგი. ახლა პლიაჟზე დავდივარ მანქანა და ავი ავახი პოლიციის მანქანა არაფერს გაჩი და ეხლა
და ჩავჭრობს მანქანაში და განახებთ თუ როგორ უნდა შევცვალოთ მანქანას ფერი. მანქანის ფერი შეცვლა ელემენტარულია და ძალიან ადვილია. შევდივართ. აი ამ სადღაც ესქია და რო გავხოთ აღარ იქნება პოლიციას ასიღეს ფეშისლა ახლა ისულ ახალი და კარგი მანქანა ყავს შეკეთებულსა აი სიმსიმის სკლავები ეს იმის შეცვლა უკვე პოლიციელები აღარ ასე რომ შეიძლება მეყიდოს სახლი მაგრამ მე არ მაქვს საკმაოდ სფულიო სახლი ვიყიდო აი წერს მაგასაც გითხარით ახლა აღარ ფაბდები ამ მანქანაში და წავალსად მე რა ასე თქვენ შეგიძლიათ თვითებში ციავთ და ძალიან აი საკაიფო თამაშია ძალიან 2 გიგაბაიტის მოცულობისა 1.5 რაღაცა გიგაბაიტში და ასევე ფასიანია მაგრამ შემდეგ ვიდეოებში მე გასწავლ თუ როგორ და გამოწევთ უფასოდ ახლა დავდივარ მიდიოს სადღაც და როგორც წარმა დაიწყო უკვე გამოშვება ტელეფონებზე იმ მეტი ხოლეთ რა სხვა ჯეტებსაც გამიხვიც. და კარგი იქნება. ნიკოკო გამწადა. მანქანა გავფში. კიდე არა. თქოც მივალე ხლა. აი აქ მივედი. აქ რაღაცა რასა აზემოთ თუ რაღაცა ეგ მოჭი და ხო აქ ასე შეგიძლიათ სახლი იყიდოთ მაგრამ რა თქმათ რა სახლი როგორ ასაჭირ მაგრამ აი ეს იყო ჩვენი ესეთი გეიმპლეი მაგრამ თან სუსტი ეს მე დიყვაცას ხა იქ